მე ვარ ეკატუჩიძე, საქართველოში ერთადერთი ბავშთა ჰოსპისის ციცინათერების ქვეყნის სამეთვალყურო საბჭოს წევრი. რამოდენიმე წლის წინ ჩემმა ერთ-ერთმა მეგობარმა მთხოვა დახმარება ფანდრეიზინგს ვაკეთებდით ციცინათერების ქვეყნისთვის, რომ დაგვემთავრებინა ჰოსპისის მშენებლობა. საკმაოდ მძიმე თემა იყო ჩემთვის, მაგრამ რაღაცნაირად გადავლახე ეს პირადი ემოციები და ჩავერთე ამ კამპანიაში. ძალიან ბევრ საქველმოქმედო კამპანიაში მიმიღია მონაწილეობა და თითქოს ეს ყველა ისტორია ერთმანეთს გავს, როდესაც ადამიანი იგებს, რომ არის დაავადებული, კიდევ უფრო რთულ პრობლემასთან წევს შეჯახება, რაც არის ფინანსების არქონა. ჩვენი ყველა ადამიანის DNA-ის ნაწილია, რომ ერთმანეთს დავეხმაროთ, მივიღოთ მის დახმარებაში მონაწილეობა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო მარტივი და პრაგმატული გამოსავალი უნდა იყოს, როგორც არის კრიტიკული დაავადებების და სიცოცხლის დაზღვევა. ბევრად უფრო მარტივად და სწრაფად ხდება თანხის მობილიზება, ყველა ადამიანი უნდა იყოს დაზღვეული კრიტიკული დაავადების და სიცოცხლის დაზღვევით.